მოგესალმებით. თქვენ უყურებთ მთავარ სამზე, მე მიშა სესიაშვილი. Გამოშვებას ვიწყებთ თბილისში მიმდინარე სამაშველო ოპერაციით. მდინარე მტკვარში მამაკაცის ცხედარი იპოვეს. მაშველებმა მამაკაცის ცხედარი მარცხენა სანაპიროზე რამდენიმე წუთის წინ ამოიყვანეს. მისი ვინაობა ჯერჯერობით დადგენილი არ არის. ის მდინარემ გამორიყა. Შემთხვევის ადგილზე ჩვენი ჟურნალისტი ნინო ჟიჟიაშვილი მუშაობს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ნინო, რა შეგიძლია დამატებით გვითხრა მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით? Diach mișam, mama cățis tchedari, mașoleb, marțchena s-a napiroză, dinari, dan sul randeni meț, uțis, ține moi, oanes, dar rogor, s-a gălzat mobilizabil, s-a martal dam ce avea, vigo, obnebian, s-a arcopil, s-a mașole, s-a mușau, s-a mdebro, s-a mușau, abia, ce a rebula, tchedari, alma gamoriha, da, is șemdeg, s-a mașole, s-a mușau, abia, s-a degat, amoi, oanes, s-a cercat de s-a nebuli, are, are, s-a expertizat, dar am denat, s-a cum opia, da, mi-a nebiciun, s-a ubarșiat, s-a deben, identificire, bager, tchedari, armom, tchedari, უბრალოდ ისინი გვეუბნებიან, რომ ცხედარი არის მამაკაცის. ეხლა მაქცა მოვალდე, ყველაფერი დაიწყო. იდენტიფიცირებულია ცხედარი. მამაკაცია თუ ხარ? მამაკაცი. ახალგაზრდა? არ ვიცი, მაგდენი არ ვიცი. Ჩვენ დავუკავშირდით შინაგან საქმეთა სამინისტროსაც და დეტალებს ისინიც ამ წუთებში არკვევენ. მომავალ გამოშვებებში ჩვენ უფრო გეტყვით მეტ დეტალს. ამ დროისთვის კი მხოლოდ ის არის ცნობილი, რომ ცხედარი არის მამაკაცის და ის ჯერ არ გადაუსვენებიათ ექსპერტიზაზე. ვალდოთ ნინო, ეს ნინო ჟიჟიაშვილი იყო. Ricoti ki ise paralizebulia Tbilisi Senaki Leselidzis magistralis 157 kilometrze kvatatsvena moxta. Ris gamot saavtomobilo gza chakhergilia. Avtomobilebs mozdraoba shemovliti gzit. Gomi sachkheris monakvetit uzebt. Mzgolebi amboben rom ukve mouzesrigebeli infrastrukturis gamo traditsiat iktsa problemebi romoltan gamqlaveba mat qovel dghiurat uzebt. Mat choris emateba tsatsvavis kharjits da damatebit randomime 10 kilometris gavlats uzebt. Irakli Vachiberadze gvierteba ახლა რიკოთის პრობლემური მონაკვეთიდან პირდაპირ ეთერში. ირაკლი, თუ არის ცნობილი, როდის განახდება მოძრაობა და რა ხდება შემთხვევის ადგილზე? Mișa Ricotis უხელტეხილი ისევ ჩაკეტილია. Ზესტაფონის მუნიციპალიტეტში სამართა დამცველები არიან მობილიზებული, რომლებიც დასავლეთიდან აღმოსავლეთის მიმართულებით მოძრავ ავტომობილებს შემოვლით გზაზე. გომის საჩხერის მიმართულებით ამის სამართებენ. მძღოლები ჩვენთან საუბრისას ამბობენ, რომ თბილისის სენაკი ლესელიძის ავტომაგისტრალზე პრობლემები უკვე ტრადიციად იქცა. ამ ტრადიციებს კი დამატებითი საწვავი მანძილი დრო და ნერვებიც კი ეწირება. ასევე არსებული ინფორმაციით მაგისტრალი ალის 157 კილომეტრზე მოხდა ქვების ჩამოყრა. ამ დროისთვის მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები, თუმცა როდის მოხდება პერიმეტრის სრულად გაწმენდა, ეს ჯერჯერობით უცნობია. მძღოლები ვარაუდობენ, რომ ეს პროცესი აღდგომამდე დასრულდება. Დილი ჩამოვარდილი იყო მართლა, კიდე რომ მოდიოდი 15 წუთი ვიყავი გაჭირებული. ალბათ გასულთავები და გაგუშვებენ მე ხვალიდან, რა ვიცი. ჩამოიშალა თაო, ჩამოიშალა და ვერ გახვალთო რა. დაგვაბრუნეს უკან. ცუდი გზებია, გზა არ არის. დიახ. და მოგვიწევს 2 საათ ბორჯობში მივდივარ, 2 საათზე მეტი მოგვიწევს, ზედ მეტი. იმედი მქონდა რომ გზა გახსნილიყო, მაგრამ არა გახსნილი და ეხლა გამიშვი საქით. 60 კილომეტრი მეტია და საწვავის უნდა შეხარა. რა დროის გატარება მოგიწევს დამატებით შემოვლით იქ სიტყვა? დაახლოებით 1 საათი ალბათ. 1 საათით მეტი, ხო? მეტი, კი. არის დისკომფორტი ეს თქვენთვის? თავისთავად. ვისაც უნდა იმას უშვებენ, შეიძლება 2 საათი დამაგვიანდეს, რა ვიცი. საწავიდე ეხლა. Una avide avazianshi da movasra bro. Ara da taksis puli tu ara mak ra vkna ekhla. ეს დრო და გასული თვეების საავტომობილო გზებისთვის მარტივი საერთოდ არ იყო. მაყურებლისთვის კარგად არის ცნობილი, რომ რამდენიმე კვირის წინ სამტრედია გრიგოლეთის ავტომაგისტრალზე მდინარე მხიც ბურჯი გამოაცალა და ესტაკადა მდინარეში ჩავარდა. ასევე რამდენიმე კვირის წინ ხარაგაულის მუნიციპალიტეტში ფერდობი ჩამოიშალა და პერიმეტრი ჩახერგა. მსგავსი სურათი მოხდა ასევე ზესტაფონის მუნიციპალიტეტშიც. მძღოლები დახმარებას ითხოვენ და ხელისუფლებას ადანაშაულებენ იმაში, რომ სამუშაოები არაჯერ რომ ნათმიმდინარეობს.
მადლობ ირაკლი, ეს ირაკლი ვაჩიბერაძე იყო. მიხელ სააკაშვილის საქმე კი სტრასბურგშია. ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში სარჩელი საქართველოს მესამე პრეზიდენტის სახელით უკვე შევიდა. პარალელურად კი პატიმრობაში მყოფ მიხელ სააკაშვილს ხვალ პოლონეთის უმაღლესი ჯილდო გადაეცემა. კაჩინსკის სახელობის პრომეთეს ჯილდოს მესამე პრეზიდენტის ოჯახის წევრები მიიღებენ. ამის პასუხად კი ქართული ოცნება მიხელ სააკაშვილზე პროპაგანდისტულ თავდასხმას ისევ აგრძელებს. თათია წოწონავა გვერდება პოლონეთიდან ახლა ეთერში. თათია, დავიწყოთ სტრასბურგის სარჩელით. რას ეხება ეს სარჩელი და მოიცავს თუ არა გადაუდებელ ღონისძიებებსაც? მესაუბრეთ მესამე პრეზიდენტის ოჯახის წევრებს, რომლებიც არ საუბრობენ კონკრეტიკაზე, თუ რას ეხება ეს საჩივარი. გუშინ შევიდა მიხელ სააკაშვილის საქმეზე ევროსასამართლოში საჩივარი და ჩვენი ინფორმაციით მესამე პრეზიდენტი ერთის მხრივ ითხოვს მისი დარღვეული უფლებების აღდგენას და მეორეს მხრივ საუბარი არის იმაზე, რომ ვინაიდან მას აქვს მძიმე დიაგნოზები, მისი სასჯელი უნდა გადავადდეს და ის უნდა იქნას გათავისუფლებული. ამ საქმეში დართული არის სახალხო დამცველის ამიკ კუსი, სადაც პირდაპირ წერია ის, რომ ძიმე დიაგნოზებისა და ავადმყოფობის გამო მისი სასჯელი უნდა გადავადდეს. როდის მიიღებს ევროსასამართლო გადაწყვეტილებას, ასე განსაზღვრული არ არის. სავარაუდოდ ჩვენ უნდა ველოდოთ ევროსასამართლოს გადაწყვეტილებას ან რამდენიმე დღეში. მისი ოჯახის წევრებს აქვთ მოლოდინი, რომ პოზიტიური იქნება გადაწყვეტილება, თუმცა წინასწარ ბუნებრივია ისინი კონკრეტიკისგან თავს იკავებენ. ცოტა ხნის წინ სოციალურ ქსელ ტვიტერზე გამოაქვეყნა ბერნარდ ანრი ლევი ფრანგმა პოლიტიკურმა ფილოსოფოსმა და მიმომხილველმა მიხელ სააკაშვილთან დაკავშირებით სტატუსი, სადაც ის წერს, რომ ახლა სიკვდილ სიცოცხლის საკითხი დგას დემოკრატიის სიმბოლოსთვის. მიხელ სააკაშვილისთვის სტრასბურგმა მიიღო ეს საჩივარი. პოლონელი ექიმები მეორეს მხრივ არიან მზად, რომ ჩამოვიდნენ საქართველოში და მოინახულონ მიხელ სააკაშვილი. შესაბამისად მოლოდინი არსებობს სტრასბურგის სასამართლოდან, რომ მიხელ სააკაშვილის საჩივარზე დამაკმაყოფილებელი პასუხი იქნება. დროებითი გადავადება. აი ეს არის ასეთი სურვილი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო და რომ მიეცეს ადამიანს შესაძლებლობა, რომ აღიდგინოს ეს ჯანმრთელობა. თუ კი აქვს, თუ კი დარჩა მას ეს შანსი, არ ვიცი. მე მიკვირს ამდენი ხანი როგორ გაძლო, იმიტომ რომ მე ვარ ადამიანი, რომელიც დღეში ორჯერ ნახულობდა. ხედავ მის მდგომარეობას, ძალიან ძიმე მდგომარეობას და აი ეს არის სწორედ ჩვენი მიზანი, რომ როგორ მე თუ მოხერხდა და რა თქმა უნდა მე უკვე რამდენი ხანია ვამბობ, საჩქაროა, მაგრამ იწელება და ჩემთან გასაგვირად რაღაცნაირად უძლებს ადამიანი, ჯერჯერობით უძლებს. მოლოდინებზე მოდი არ ვისაუბროთ, დავაოლოდოთ რა შედეგები იქნება, თუმცა ერთ შემიძლია დადასტურებით თქვა, რომ პრეზიდენტ სააკაშვილის გათავისუფლებას სჭირდება ბევრი კომპლექსური ქმედება, ყველა ეს ქმედება ხორციელდება უმაღლეს დონეზე. სტრასბურგის გადაწყვეტილებასთან ერთად ეს ქმედებები გაგრძელდება, ვიდრე მის თავისუფლება არ იქნება მიღწეული და ყველაზე რთული რაც არის, ეს არის დრო. გამოწვევა ჩვენი არის დრო, რომ უნდა მოვასწროთ, ვიდრე პრეზიდენტი ცოცხალია. შემდეგ მისი გარდაცვალება გამოიწვევს ყველა ამ პროცესის, რასაც საქართველოს სახელმწიფოებრივი შენარჩუნება ჰქვია, დაკარგვას და ჩვენ იმ ჭრილში და იმ მორევში ჩაგვითრევს რუსეთის, სადაც დიდი ხანია გვიპირებს. სტრასბურგის გადაწყვეტილების დროები არ არის რეგულირებული, არ არის გაწერილი ზედმიწევნით, შესაძლებელია დაჭირდეს რამდენიმე საათ, შესაძლებელია რამდენიმე კვირა, ეს არის ძალიან რთული პროცესი. სტრასბურგის სასამართლოში განხილვის პარალელურად მესამე პრეზიდენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჯილდოს მოლოდინში. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ვარშავაში, სადაც ხვალ მესამე პრეზიდენტს დააჯილდოვებენ ლეხ კაჩინსკის სახელობის პრომეთეს ჯილდოთი, რომელიც არის პოლონეთში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი რანგის ჯილდო და ამ ჯილდოთი დააჯილდოვდებიან ხვალ როგორც საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხელ სააკაშვილი, ასევე პოლონეთის ვიცე-პრემიერი და დიდი ბრიტანეთის თავდაცვის მინისტრი ბენ უოლასი. ძალიან საინტერესოა ამის პარალელურად ქართული ოცნების პროპაგანდა ხელისუფლებამ ამუშავა მათი ამომრჩევლისთვის ასეთი პროპაგანდა, რომ თითქოს მესამე პრეზიდენტის ოჯახი ყიდულობს ამ ჯილდოებს. ჯერ ჩვენ გვახსოვს საქართველოს ხელისუფლების განცხადებები მაშინ, როდესაც ნორვეგიამ დააჯილდოვა, ნორვეგიის ერთ-ერთმა პოლიტიკურმა პარტიამ დააჯილდოვა მიხელ სააკაშვილი დემოკრატიასა და ადამიანის უფლებებში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის. მაშინ ქართული ოცნების ხელისუფლების
განათლება. Breivik სადარებდა Mihail Saakashvili-ს და ახლაც მათ მოუწიათ რომ ასეთი განცხადება გაეკეთებინათ, თითქოს მესამე პრეზიდენტის ოჯახი ყიდულობს ამ ძალიან მნიშვნელოვან ჯილდოებს. გიული ალასანია Mihail Saakashvili-ს დედამ უპასუხა სახელისუფლებო პროპაგანდას და მესამე პრეზიდენტის დედა პირდაპირ ამბობს რომ ქართული ოცნება ამ განცხადებებით შეურაცხყოფ ჩვენ პარტნიორებს რომლებიც საქართველოს გვერდში დგანან ძლებია. Islamezi Kalbatoni a tips განცხადებას რომ ჩვენ ვიყიდეთ ეს ჯილდო რომელსაც ახლა ჩემ შვილს რომელიც მიეცემა ახლა 12-ში ჩემ შვილს პოლონეთში და მართალი თქვათ ახლა უკვე აღარაფერი აღარ მიკვირს თითქოს მაგრამ მაინც გამიკვირდა იმიტომ რომ ეს თუ ვერა ცნობიერებს ადამიანი რომელიც ამ განცხადებას აკეთებს რომ ეს არის შეურაცხყოფა Polonezis, ეს იგი გამოდის რომ მანამდე ჩვენ ალბათ ნორვეგია ვიყიდეთ. Და ასე დავდივართ და დაგვაქვს ტომრით ფული და ყველას ყიდულობთ. Ცდილობ ჩემი შვილი შეურაცხყოფაკეთ და დაამცირონ ყველანაირად. Მედი მაქრო ალბათ ვერა ცნობიერებენ იმას რომ აი ამ სახელმწიფოებს აყენება შეურაცხყოფებს. Ან შეიძლება გამიზნულაცაც აკეთებენ. Უკვე აღარ ვიცი რა ვიფიქრო. Ცალკეული პოლიტიკური ჯგუფებისაგან მიხეილ სააკაშვილის დაჯილდოება უკვე აღარ მიკვირს, იმიტომ რომ ჩვენ მიხილეთ ადამიანის უფლებების და დაცვის სფეროში მისი დაჯილდოება ასევე თუ ახლა მსგავსი ტიპის ჯილდოს მოველით ჩემთვის ცოტა არ იყოს უცნაურია. არ არის გამორიცხული რომ ეს ჯილდოებისათვის მესამე პრეზიდენტის ოჯახმა ფული გადაიხადა. ჯილდოების გადაცემის მარათონს თუ რა ვიცი გნებავთ რა სხვა ნებისმიერი დაორქოთ. Მე მგონია რომ არც მეტი არც ნაკლები უბრალოდ სააკაშვილის სამეთი აშარჟებენ თვითონ ამ ჯილდოს გადამცემი ავტორები უბრალოდ სხვა სტუდენტებით რო ვთქვათ უბრალოდ სასინათ იგდებენ და მასხარათ იგდებენ ამ ადამიანს ან წარმოუდგენელი არის რომ მათ არესმოდეთ ის ამბავი რომ სააკაშვილთან დაკავშირებით რაიმე ჯილდოს გადაცემა არის უბრალოდ ამორალური სხვა სხვა ყველაფერს თავი დავანებოთ აი ასეთი არის ქართული ოცნების სახელისუფლებო პროპაგანდა მესამე პრეზიდენტის წინააღმდეგ, თუმცა ამის მიუხედავად ხვალ ვარშავაში ბუნებრივია მაინც ჩატარდება დაჯილდოების ცერემონია. ამ დაჯილდოების კომიტეტში შედიან იაროსლავ კაჩინსკი, ლეხ კაჩინსკის ძმა, ასევე ანა ფოტიგა, ევროპარლამენტარი და ასე ვთქვათ პოლონეთის ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი და პოლონეთის ხელისუფლების სხვა მაღალჩინოსნებიც და ძალიან საინტერესო არის ის ფაქტი, რომ ხვალ მიხეილ სააკაშვილის მესამე პრეზიდენტის ჯილდოს მიიღებენ გიული ალასანია და ბერნარდ ანრი ლევი, პოლიტიკური ფილოსოფოსი, რომელიც წაიკითხავს მიხეილ სააკაშვილის მიმართვას პოლონეთისადმი. ბადლობთ, ათია წოწონავა პოლონეთიდან გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში. პარლამენტის რიგარეშე სესია კი, რომელზეც დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნის საკითხი უნდა დასმულიყო, დღეს არ გაიმართება. ოპოზიციის ნაწილი ლევან ხაბეიშვილსა და ანი წითლიძეს უპასუხისგებლობაში ადანაშაულებს, რომლებიც პოლონეთში ამ დროისთვის საქმიანი ვიზიტით იმყოფებიან. ნაციონალურ მოძრაობაში კი აცხადებენ, რომ ადგილი ჰქონდა გაუთვალისწინებელ შემთხვევას. ოპოზიცია საგამოძიებო კომისიის შექმნას ითხოვს სასამართლო ხელისუფლებაში არსებული კლანური მართველობის შესასწავლად. თუმცა საკითხის გასატანად მათ სწორედ ოპოზიციური მანდატების ეს ორი ხმა დააკლდათ. პარალელურად ოპოზიცია პარლამენტში 7-8 მარტის მოვლენებთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა მინისტრის მისვლასაც მოითხოვს. ნატალი ჯახუტაშვილი გვეტყვის უფრო მეტს რა განცხადებები კეთდება ოპოზიციაში ნატალი. რიგარეშე სხდომის ვერ ჩატარების ფაქტს სულ ცოტა ხნის წინ გამოეხმაურა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი და ფრაქციის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ლევან ბეჟაშვილი აცხადებს, რომ მისი თანაგუნდელების ოფიციალური ვიზიტი პოლონეთში დაგეგმილი იყო დიდი ხნით ადრე. ამასთან ერთად ის ამბობს, რომ ლევან ხაბეიშვილმა და ანა წითლიძემა არ იცოდნენ კონკრეტული თარიღი, როდის ჩაინიშნებოდა პარლამენტში რიგარეშე სხდომა. იქიდან გამომდინარე, რომ კომუნიკაციის ნაკლებობას ჰქონდა ადგილი ბეჟაშვილის განცხადებით, თავადაც არისო ინფორმირებული, რომ მისი ფრაქციის წარმომადგენლები აპირებდნენ ქვეყნის დატოვებას, რის გამოც მოხდა გაუგებრობა, თუმცა ირწმუნება, რომ მომავალ კვირას უკლებლივ ყველა დეპუტატი ნაციონალური მოძრაობიდან დაესწრება სხდომას და მხარს დაუჭერს დროებით საგამოძიებო კომისიის.
Leman Khabeshlus da Anicitlidzes ertienatsio mozdrobis sakhelit kondat ofitsialuri viziti Polnetshi chvens polnel partnyorebtan zhan mishlovan ghonizebaze iqo zadginlebi romelits dagegmili iqo bevra da adre vinem rigare shestomis sagetkhebi gaerkveoda mokhda mis komunikatsia parlamentis tsevrebs shoris matchoris chemtanats shesabamisat arasorad mokhda danoseba rigare shesqdomis da pikopes არ არის სასიამოვნო ფაქტი, მაგრამ ეს მოცემულობა არის და ამ შემთხვევაში კუდების ძიებას და ვინმეს დაძანაშაულებას უპასუხობაში აბსოლუტურად მიუღებელი და უმართებულო არის. მე პირადად არ წავედი მივლინებაში, იმიტომ რომ ვიცოდი რომ საქართველოს პრეზიდენტ შეიძლება ჩაენიშნა 48 საათში ეს ხდომა, ორ შაბათს მე თქვენთან ეთერში ვთქვი ძალიან ბევრ ჟურნალისტთან, რომ ამ 50 ხმა გვაქვს. საღამოს ჩვენ გავიგეთ უკვე რომ ივლინებაში წავიდა ორი დეპუტატი, მე ეს გავიგე ოპოზიციის სხვადასხვა ჩემი კოლეგების მხრიდან. ამიტომ შესაბამისად დადგა ის მომენტი, როდესაც ოპოზიცია არ გამოიყურებოდა და არ გამოიყურება ნამდვილად კარგად, უფრო მეცაც გეტყვი, სასაცილო იყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ მე ვფიქრობ ძალიან ცოტა ვართ ისედაც პარლამენტში ოპოზიცია და უფრო მეტი მჭიდრო კოორდინაცია უნდა ქონოდა. რადიკალ ოპოზიციას აქვს ერთად ერთი დღის წესრიგი, რომ როგორმე პოლარიზაცია გააღრმავოს, ქვეყანამ არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი, რამე თუ ისინი უკავშირებენ, რომ თუ ქვეყანას ექნება პროგრესი და განვითარება და იქნება ქვეყნის წარმატება, ეს აღიქმება მათში როგორც მათი პოლიტიკური ასე ვთქვათ უკანასკნელი და კრახი. აი აქ არის სწორედაც ყველაზე მთავარი წყალგამყოფი, რომ ქართველ ხალხს და ამ ადამიანებს და ამ პოლიტიკურ რადიკალურ ჯგუფებს შორის რომ ისინი ეწინააღმდეგებიან საქართველოს და ქართველი ხალხის მომავალს. კოლეგების კრიტიკას პოლონეთიდან უპასუხეს ნაციონალური მოძრაობის დეპუტატებმა ანი წითლიძე და ლევან ხაბეშვილი ვარშავაში ოფიციალური ვიზიტით იმყოფებიან. მათ მონაწილეობა მიიღეს ლეხ კაჩინსკის ხსოვნისადმი მიძღვნილ ღონისძიებაში. მიუხედავად ჩემი სუბიექტური დამოკიდებულებისა, ნებისმიერ შემთხვევაში ვაპირებ მხარი დაუჭირო ამ კომისიის შექმნას. მეორე საკითხი, მე ვიმყოფები ოფიციალური ვიზიტით პოლონეთში, სადაც პრეზიდენტ სააკაშვილმა უნდა მიიღოს უმნიშვნელოვანესი ჯილდო, რომელიც ჯილდოსაც პრეზიდენტ სააკაშვილთან ერთად მიიღებენ სხვადასხვა ქვეყნის მაღალი თანამდებობის პირები და საზოგადოება ამას ნახავს. ასევე ეს ვიზიტი დაგეგმილი იყო პოლონელების მხრიდან 2-3 კვირით ადრე და ამის თაობაზე ცხადია პარლამენტში არ ანაზღაურებადი მივლინებაც მაქვს დაწერილი და ჩემს კოლეგებს მარტივად შეეძლოთ ამ ინფორმაციის მოძიება. ჩვენი მივლინების თარიღები იყო დაგეგმილი 10-დან 13 აპრილამდე, ამიტომაც ცოტა გაუგებარი არის ეს ისტერიკა. ასევე მინდა ვთქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ მე პირადად ხარს უჭერ ამ საგამოძიებო კომისიის შექმნას, ვიგარეშე შეხვდომის თარიღთან დაკავშირებით მე არ ვიყავი ნამდვილად ინფორმირებული. მე მოუწოდებ, რომ უფრო ორგანიზებულები იყვნენ და სათითაოდ იქონიონ ყველა დეპუტატთან კომუნიკაცია. გარდა ამისა, ტყუილია, რომ მხოლოდ ჩემი და ლევან ხაბეიშვილის გამო ვერ იქნება საგამოძიებო კომისია. დამატებით კიდევ ორი დეპუტატი ვერ იქნება თვის ბოლომდე წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში. შესაბამისად, სურთ ხვალ მე და ბატონი ხაბეიშვილი ყოფილიყავით პარლამენტში და ხმა მიგვეცა საგამოძიებო კომისიისთვის, საგამოძიებო კომისია მაინც ვერ შეიქმნებოდა. 140-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია ხელისუფლებას აფრთხილებს არ გაბედოს საქართველოს ევროპული განაცხადის საბოტაჟი. სამოქალაქო სექტორის აზრით, ახლა ვითარება საქართველოსთვის სახარბიელოა და არსებული ინფორმაციით 12 პრიორიტეტის დაკმაყოფილებისთანავე საქართველო კანდიდატის სტატუსს მიიღებს და შესაბამისად დაიწყებს ევროპული ინტეგრაციის გრძელ გზას. თუმცა არასამთავრობო სექტორში კიდევ ერთხელ ახსენებენ ხელისუფლებას, რომ ჩავარდნაზე მთავარი პასუხისგებლობა პირველ რიგში სწორედ მართველ პოლიტიკურ ძალას დაეკისრება და მხოლოდ ამის შემდეგ ოპოზიციას. ორგანიზაციები ყველას მოუწოდებენ გადადგან ნაბიჯები საქართველოს ევროპული მომავლის უზრუნველსაყოფად. ევროკომისიამ შესაძლოა 2023 წლის ოქტომბერში გასცეს საქართველოსთვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭების რეკომენდაცია. თუ საქართველო მომდევნო პერიოდში გააგრძელებს რეფორმებზე მუშაობას და არ გააუარესებს ქვეყანაში ადამიანის უფლებებისა და დემოკრატიის მდგომარეობას. კანდიდატის სტატუსის მიღებაზე პასუხისგებლობას სრულად ეკისრება ხელისუფლებას. აუცილებელია ხელისუფლებამ გადახედოს და გააძლიეროს
ძალისხმევა ისტორიული შესაძლებლობის მისაღწევად, ნებისმიერი საკანონმდებლო ინიციატივა ან მოქმედება, რომელიც ევროკავშირის ძირეულ ფასეულობას დაუპირისპირდება, იქნება სტატუსის მიღების საბოტაჟი და კონსტიტუციის 78 მუხლის საწინააღმდეგო ქმედება. ჩვენ გვაქვს ძალიან ცუდი გამოცდილება ამ ხელისუფლებასთან, ხომ? იმიტომ რომ ჩვენ ხედავდით, მაშინ როდესაც შანსი ჩდებოდა საქართველოსთვის, რომ მიიღო სტატუსი, ისინი დგამდნენ კონკრეტულ ნაბიჯებს, რომელიც ამას უშლიდა ხელს, ხომ? მაგალითად, ნიკა გვარამიას დაპატიმრება ზუსტად ამას ემსახურებოდა, ძალიან კარგად იცოდნენ, რომ ამის შემდეგ სტატუსის მიღება შეუძლებელი იქნებოდა და ეს მათ მაინც გააკეთეს. ამის შემდეგ რუსული კანონის შემოტანითაც მათ ფაქტიურად ის დისკუსია, რომელიც მიმდინარეობდა ბრიუსელში იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა ჯობია, რომ საქართველოს მივცეთ სტატუსი და შემდეგ კიდევ გავაგრძელოთ მათთან მუშაობა, მათ შორის დემოკრატიული რეფორმების კუთხით, აი ამ საუბრებს შეუშალეს ხელი. ყველა ფიქრობს, რომ დღეს საუკეთესო შანსი უჩდება საქართველოს, რომ გახდეს ევროკავშირის წევრობის კანდიდატი. ამაზე ძალიან ბევრი მინიშნება გვესმის ბრიუსელიდან, სხვადასხვა დედაქალაქებიდან ევროკავშირის სახელმწიფოების, რაც იმას მიანიშნებს, რომ დღეს საქართველოს ეს ისტორიული შანსი უკვე ძალიან ხელშესახებია და რა თქმა უნდა ამ შანსს საქართველო დაკარგავს ერთადერთ შემთხვევაში, თუ ამ პროცესს ხელს შეუშლის საქართველოს მთავრობას. ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი, რომელსაც ჩვენ წლის ბოლოსკენ ველოდებით და სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების ძალისხმევად სწორედ აქეთკენ იქნება მიმართული, რომ საქართველომ ეს სტატუსი მიიღოს და შესრულდეს ის რეკომენდაციები, რომელიც საქართველოს მიმართ არის წარდგენილი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი და ჩვენ ჩვენს ნიმხრივ, რაც შეგვიძლია, რომ ამ პროცესს დავეხმაროთ, ამას გავაკეთებთ იმისთვის, რომ ქვეყანა მართლაც ეს ისტორიული შანსი არ გაუშვას ხელიდან. ფლებამ უნდა გადადგეს ნაბიჯები იმისთვის, რომ საქართველოს შეძლოს ევროინტეგრაცია და მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ქართველი ხალხი მსახურებს, რა თქმა უნდა, კანდიდატის სტატუსს და მნიშვნელოვანი არის ჩვენი მოსახლეობისთვის ეს. და ჩვენ დავაკვირდებით მიმდინარე პროცესებს, როგორ ასრულებს ამ პირობებს, პირველ რიგში ეს არის მნიშვნელოვანი და ხომ არ დგამს უფრო მეტად საწინააღმდეგო ნაბიჯებს, როგორც ჩვენ ვიხილეთ მარტის დასაწყისში რუსულ კანონთან მიმართებაში. და სანქცირებული მოსამართლეებით ევროინტეგრაციის პროცესი კიდევ უფრო რთულდება, ამით უმეტეს, რომ საქართველოს ხელისუფლებას შესასრულებელი აქვს რეკომენდაციები მარცხაჯულების სისტემასთან, სისტემის გაჯანსაღებასთან დაკავშირებით. განცხადებას თემაზე სახალხო დამცველი აკეთებს. ყოფილი მოსამართლეებისა და არასამთავრობოების აზრით კი სასამართლო ხელისუფლება დღეს აღმასრულებელი ხელისუფლების განშტოებად არის გადაქცეული და არა დამოუკიდებელ ინსტიტუციად, რაც კიდევ ერთხელ გამოჩნდა იუსტიციის საბჭოს წევრებთან ირაკლი ღარიბაშვილის შეხვედრაზე. სანქციებასთან დაკავშირებით კომენტარის კეთება ხდება ჩემი მანდატის ფარგლებში ამ შემთხვევაში. მე შემიძლია ვისაუბრო იმ რეკომენდაციებზე, იმ პრობლემებზე, რაც სასამართლოსთან დაკავშირებით მთელი ამ წლების მანძილზე სახალხო დამცველს და მათ შორის მეც, როგორც თავის დროზე პარლამენტის წევრს გაგოჩნდა. რა თქმა უნდა, ჩვენ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღების თვალსაზრისით დასანქცირებული მოსამართლეებით ეს პროცესი კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, გართულდება ჩემი აზრით. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ სასამართლოში გადაიდგას კონკრეტული ნაბიჯები იმისთვის, რომ ეს რეკომენდაცია, რომელიც სასამართლოსთან დაკავშირებით არის გაცემული, შესრულდეს სრულყოფილად, რომ კითხვის ნიშნებს არ ტოვებდეს ამ რეკომენდაციის შესრულება. მათი დაცვა ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს ნამდვილად არ არის სასურველი, პირიქით იმის საჩვენებლად, რომ დამოუკიდებელია მართლმსაჯულება და ხელისუფლება, ვთქვათ, ცალკე დგამს ნაბიჯებს და სასამართლო ცალკე, პირიქით სხვა ტიპის მესიჯები იქნებოდა სასურველი ხელისუფლების წარმომადგენლებისგან მოგვესმინა. ჩემი აზრით უნდა გადაიდგას ნაბიჯები ამ 4 ადამიანთან დაკავშირებით, რომ კითხვები აღარ იყოს მარცხაჯულების მიმართულებით და ის, რომ გამოჩნდეს, რომ საქართველო დაბიჯებს დგამს სასამართლოს გაჯანსაღებისთვის. სასამართლოს დამოუკიდებლობის გარანტორი ვერ იქნება და არ უნდა იყოს პოლიტიკური ლიდერი, პრემიერ-მინისტრი, მით უმეტეს, და სასამართლოს დამოუკიდებლობის გარანტიებს ჩვენ არ დავალოთ, მათ შორის არც უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარისგან. ჩვენი კონსტიტუცია ადგენს მოსამართლეების დამოუკიდებლობის გარანტიებს და თავისუფლების გარანტიებს. სასამართლო სისტემა არის პოლიტიზირებული და რომ დღეს სასამართლო დამოუკიდებლობის ის თუ თავისუფლების თუ მათი საქმიანობის ჩაურევლობის გარანტიებს ხედავს პოლიტიკური ხელისუფლების განაც უბრალოდ არასწორი არის.
Androm de arsebobs meris shesabamisi nebartva, romelits mtavrobis administratsiastan dachkarebuli tsesit, skveris moqobas da territoriis rkinis jebiri chemoqobas sheekheboda. Ar gamotskhadebula arts shesabamisi tenderi. Opozitsia sakitkhis dasmas sakrebulos dghevandel skhdomaze apirebs. Kartuli otsebis deputatebs ki uchirt pasukhis gatsema ra mizans emsakhureboda es skveri an ik rkinis jebiri samartva. Nino Gigauri gvetqis upro mets ra ganskhadebebi kesteba tbilisis sakrebuloshi Nino Gismen. Საკრებულოში სხდომა ამ წუთებში მიმდინარეობს დაახლოებით 15 წუთის წინ დაიწყო დღევანდელ განსახილველ საკითხებს შორის არ არის ადმინისტრაციის წინ სკვერის მოწყობის საკითხი თუმცა ბუნებრივია ოპოზიცია აპირებს რომ დასვას კითხვები ამასთან დაკავშირებით რიც იყო რა აუცილებლობით იყო გამოწვეული რომ დაჩქარებული წესით მოეწყოთ მთავრობის ადმინისტრაციის წინ პარკი მით უმეტეს რომ არ ყოფილა გამოცხადებული არანაირი ტენდერი და არ შერჩეულა კომპანია ასევე არ არის ნებართვა გაცემული მერიის მხრიდან რაც დაადასტურა როგორც Kaha Kaladze, Maseo, Misma, Muad Gilem, Dam, Juheda, Damisa, RTT Compania, Romelicem, Sahureba, Taudat, Suisa, Ministros, Damas, Areneri, Gamut, Zile, Barox, Infrastructurul, Proiect, Abisgan, Horcele, Bisasaris, Compania, Delta, Storadis, Ahorcele, Sam, Samușaub, Schwid, April, Staitzhom. Buzebis დამაგრება მთავრობის ადმინისტრაციის წინ ტერიტორიაზე და როდესაც ოპოზიცია მოიკითხა იყო თუ არა ნებართვა გაცემული დადგინდა რომ ნებართვა არ იყო გაცემული დღეს ჩვენ ქართული ოცნების წევრებს საკრებულოში ვკითხეთ რა აუცილებლობით იყო გამოწვეული რომ დაჩქარებული წესით მოწყობილიყო იქ პარკი ისინი ამბობენ რომ იმ შემთხვევაში თუ კი მოსახლეობას მოუნდება შეკრება მთავრობის ადმინისტრაციის წინ ან რაიმეს გაპროტესტება ეს პარკი ხელს ვერ შეუშლის თუმცა ჩვენ ნახეთ ამ სკვერის პროექტი და ეს სკვერი ნამდვილად არის ძლევა იმის საშუალებას რომ იქ ადამიანები შეიკრიბონ სურვილის შემთხვევაში სხვა პასუხი და სხვა არგუმენტი ქართული ოცნების წევრებს არ აქვთ მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ვეკითხებოდით რატომ დაიწყო სკვერის მშენებლობა მაშინ როცა ამაზე ნებართვა არ იყო გაცემული ისინი კონკრეტულად ამ კითხვაზე პასუხს ჩვენ ვერ გვცემდნენ Scăverii sunt scobarumi din Arabia Saudită. Și să vă mulțumim, am să vă mulțumim, am să vă mulțumim. Daci care bulțesit, mi-i reven basul. Da, sanam pasuhi, knebo, da, manam de rat, om dați pe scări smot. Ar dați pe bulă, scări, mereu oficial, și mă obiți să mă ușeau. Și arari, mereu să mă ușeau. Arari, e arari să mă ușeau. Opoziția aviară, su parlament, istin, vere, te vii, am dat o cancelare, si, pata radgili, ce de bar. Randeni, adamieni, smobilizeva, ce uzlea, națiul muzrobas, ezera și ulista, merabișul, spina sebit. Imdeni, adamieni, s-a გილი კანცელარიაში კი არა შეიძლება ჩემსახში დაავშტეს მიმართვის გარეშე რატომ დაიწყო ამ სკვერის მოწყობა დედაქალაქში სკვერებს აკეთებს თვითმართველობა ნუტო თვითმართველობას არავისგან ნებართვა არ ჭირდება ნებართვა არ ჭირდება ნებართვა გაცემული არ არის თუმცა საქმიანობას და საბოლოო ჯამში სკვერს მოაწყობს მერიის შესაბამისი სამსახური. სალსახად დარღვევით მოხდა აღნიშნული სკვერის ინიცირება და საერთოდ შემოღობის დაწყება, იმიტომ რომ ჯერ უნდა გამოვიდეს საკრებულოზე, უნდა გაიცეს შესაბამისი თანხმობა და მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება დაიწყოს სამათოიმ სკვერის მოწყობის სამუშაოები და მით უმეტეს უნდა ჩატარდეს ტენდერი. Არც ერთი ეს პროცედურა გავლილი არ ყოფ. Მე მოვისმენ ამ შემთხვევაში საკრებულოს უმრავლესობის დეპუტატების პოზიციას ეხლაც შეეცდებიან რომ გააპრავონ ეს ყველაფერი თუ უბრალოდ იტყვიან რომ დიახ იყო დარღვევა და შეეცდებიან ამ დარღვევის გამოსწორების. Როგორც ჩანს ეს პროექტი პოლიტიკური მოტივაციით არის შექმნილი და არა იმ მოტივაციით რომ ქალაქს დამატებით სარეკრეაციო სივრცე შეემატოს, იმიტომ რომ ასეთ ფორსმაჟორში ყველანაირი დასაბუთების გარეშე, როდესაც ისტორიულ ზონაში ხდება მნიშვნელოვანი ცვლების განხორციელება, ეს უნდა ხდებოდეს საზოგადოების მონაწილეობით. Საინტერესოა რით ახსნის ქართული ოცნება დღევანდელ სხდომაზე თუ რით რა აუცილებლობით იყო გამოწვეული ამ სკვერის მოწყობა და როგორ უპასუხებს ოპოზიციის წარმომადგენლების ბრალდებებს იმასთან დაკავშირებით რომ სკვერის მოწყობა ასე ნაუცბათევად იყო გამოწვეული სწორედ პოლიტიკური მოტივით და იმ მიზეზით რომ ხელისუფლებას სურს დისკომფორტი აქციებიდან მიღებული დისკომფორტი აირიდოს თავიდან დღეს ასევე ნაციონალური მოძრაობის წევრები ამბობენ რომ ერთ-ერთ საკითხად განსახილველ საკითხად მასე დააყენებენ სკვერის მოწყობას რომელსაც მიენიჭება უკრაინაში დაღუპული ქართველი მებრძოლების სახელი სახელდების სხდომამ უნდა განიხილოს ეს საკითხიც და ვნახოთ უკვე როგორ წარიმართება სხდომა ინო გიგაური გვერდებოდა თბილისის საკრებულოდან
Irakli Abuseridzis Sarcheliki sakalakho sasamartlom ar daakmaqopila da dghevandeli gadaqodilebit ragbis kavshiris prezidentat is ar daaregistrira. Borjgalosnebis qopili kapitani da ragbis kavshiris archevnebshi gamarjvebuli kandidati sajaro reestris tsinaagdeg davobda. Qrilobis shemajamebeli okmis soret reestma daakharveza ramats Abuseridzis konkurents sashvaleba mitsa khelakhali archevnebi chaetarebine da kanon daargvebit prezidentat Soso Qemaladze airchies. Midzina Ivanishvilis ndobit aghchuruli piri. Sasamartlo davis Parglebshi sakhalako instantsiam randomjerme daakmaqopila Abuseridzis shuamdgomlobebi, ris gamots sakmis gamkhilveli mosamartles astrafot shetsvales. Abuseridze echops rom es tsvlileba soret politikuri zetsolit iqo gampirobebuli, miukhedavat pirveli instantsiis sasamartlos dghevandeli politikuri ganachenisa, rakmis kavshiris prezidentobis kandidati apirebs samartlebrivi bzolis shemdgom instantsiashi gakzelebas. Sxdomaze chveni mosamakhle gaxtat Natia Shioshvili da utseb utsbat khdeba is rom arsebit ganxemis sin itsvleba mosamarte nu ragats kitkhvisnishebi mkonda da echvebi magra mains imes vitovebdi ro am kveqanashi samartlianoba gaimarjvebda mara araperi ekha vagzelet shemdegi protses etapebi gvak saapelatsio da miuqebit chven brzolas brzolas arvtsqvet da vibrzolobt ikamde sanam simartles ar davadginet arve tantkhmebit ratkma unda gadatsqotilebas 20-90 dghshi დასაბუთებულ გადაწყვეტილებას იმედია მივიღებთ, გავასაჩივრებთ წინარის ორი ინსტანციის სასამართლო და ამით ამთავრდება ყველაფერი, რა თქმა უნდა, გვეწყინა ეს შედეგი, თუმცა ბოლომდე ვიბრძოლებთ. დასაბუთებას არ ვიცნობთ ჯერ და არ ვიცით რა სამართლებრივი საფუძველი მქონდა სასამართლოს, თუმცა ჩვენ მიგვაჩნია, რომ ჩვენი სარჩელი არის ვთქვათ სამართლიანი მოთხოვნა და უნდა დაკმაყოფილდეს სასამართლოს მიერ. როგორ უნდა შეაფასო თვითონ მოსამართლემ რაღაც დაწერილი ტექსტი წაიკითხა რაღაც სისულელები ლაპარაკა თავიდანვე ეტყობოდა ამ საქმეს პოლიტიკურად მოტივირებული საქმე იყო მოსამართლე შევიცვალეს პირველი რიცხვი ქალბატონი იყო ხა სახელი და გვარი არ მახსოვს თუმცა კარგად ჩაატარა პირველი რიცხვი და მიხვდა რომ იმ ქალბატონის ხელში ვერ გამოიმარჯვებდნენ და შევიცვალეს მოსამართლე და ფაქტი სახეზეა ეტყობა არ უშველა ირაკულად მაღალი თანამდებობის მოსამართლეების დასანქცირებამ და პატარა მოსამართლეების პატარა ლიფსი და მოსამართლეების სახელები და გვარები უნდა მივეწოდოთ აუცილებლად ამერიკის საელჩოს და ჯობია რომ მსვლელობა მიეცეს. თქვენ აპირებთ ამერიკის საელჩოს? კი, ჩვენ გქონდა კომუნიკაცია და ვაპირებთ ამ პირადად ამ საქმის მიტანას, იციან ამ საქმეს იცნობენ და ულზე ხელი ედოთ. მოსამართლის შეცვლა, რომელმაც საკმაოდ ობიექტურად წარმართა პირველი ეტაპი, ჩვენც უკვე აშკარა სიგნალი იყო, რომ პროცესები მართული იყო. გამომდინარე აქედან ჩვენ რაციონალური გადაწყვეტილების მოვლენი ნაკლებად ქონდა. ეს არის აშკარად, აი ნათელი მაგალითი, რომ ეს არის პოლიტიკურად მართული პროცესი. ამიტომ სანამ ქვეყანაში სასამართლო არ გამოსწორდება, ქვეყანაში სწორ გზაზე ასე ვთქვათ, ვერასდროს ვერ დადგება. ჩვენ ადრე თუ გვიან ვიპოვით აუცილებლად სამართლას, აქ საქმე იმაში არ არის, რომ ჩვენ დავიჩაგრე და ეს უბრალოდ ქვეყანა გადააყოლეს აი ამ პროცესებს სამართლებრივ კუთხით. ეს ინსტიტუცია არის ჩამოშლილი, რა ასე ვიტყვი. ძალიან სამწუხარო ფაქტია ზოგადად ქვეყნისთვის და არა მარტო რაგბისთვის. ნაციონალური მოძრაობა პროკურატურას მიმართავს და ზუგდიდში განხორციელებული ინფრასტრუქტურული პროექტების გამოძიებას მოითხოვს. 2018 წლიდან მოყოლებული ქალაქში პოლიციელებისთვის საცხოვრებელი კორპუსი შენდება, რომელმაც 5 სხვადასხვა მშენებელი კომპანია უკვე გამოიცვალა და რომელზეც ჯამში 5 მილიონ ლარზე მეტია დახარჯული. ამის მიუხედავად შენობა ისევ დასასრულებელია. სხვადასხვა დროს გამოცხადებულ 5-ვე ტენდერში გამარჯვებულმა მშენებლებმა კი ობიექტი საბოლოოდ ისე მიატოვეს, რომ ჯარიმაც კი არავის გადაუხდია. ოპოზიციაში აღნიშნავენ, რომ შენებელი კომპანიები ქართული ოცნების შემომწირველები იყვნენ და ამ ტენდერში არსებულ კორუფციის ნიშნებზე მიუთითებენ. თქვენ ჩემს უკან ხედავთ ქართული ოცნების კიდევ ერთ შედევს და დროში გაყინულ შენებლობას. ტენდერი გამოცხადდა 2018 წელს და აღნიშნულ პროექტში გამარჯვებული კომპანია გახდათ შპს თიემი. 2020 წელს, რომელიც უნდა დასრულებულიყო აი ამ ორი კორპუსის მშენებლობა, ვერ დაასრულა კომპანიამ და ვერ შეასრულა ნაკისრი ვალდებულება და ამასობაში კომპანიას გადაურიცხა სახელმწიფო ბიუჯეტიდან 2 მილიონი ლარი. მოუწოდე პროკურატურას დაიწყოს გამოძიება, გაქვს ეს პასუხი, სად და ვის ჯიბეში წავიდა ეს გაფანგული მილიონები.
Rusma samkhedroebma Khersonshi mdebare Khtvishoblis shobis tadzars tsetsxli gauxsnes. Amis shesakheb informatsias khalakis administratsia avtselebs. Utsqebis ganmartebit dabombis shedegat dazianda eklesiis kedlebi ceri da chaimsxra panjrebi. Tumtsa sabednierot mshidobiani mosakhleoba ar dashavebula. Ukrainis sheregebuli zalebis generalur shtabis mier gavtselebuli informatsiis mikhedvit. Ukrainis tavdatsvis zalebma gasuli dghegamis ganmelobashi 4 mimartulebit mozinaabdegis 50-ze meti sheteva moigeries. Utsqebis vetsnobit rusulma zalebma 39 საჰაერო და 7 სარაკეტო დარტყმა განახორციელეს, მათ შორის 4 S-300 ტიპის ზალპური ცეცხლის რეაქტიული სისტემებიდან გასროლით, რომელიც მშვიდობიან ქალაქ კრამატორსკს დაეცა. გენშტაბის ცნობით, ბახმუტის მიმართულებით მტერი აგრძელებს შეტევითი ოპერაციის ჩატარებას და ცდილობს ქალაქზე კონტროლი მოიპოვოს. სასტიკი ბრძოლები გრძელდება ავდიევკასა და მარინსკოესთან. რუსული ძალების ქმედებების საპასუხოდ უკრაინის თავდაცვის ძალების ავიაციამ გასული დღეღამის განმავლობაში ოკუპანტების პერსონალისა და სამხედრო ტექნიკის კონცენტრაციის 10 de Uban Start. О том, что противник перестраивает позиции в сторону Солидара после ряда неудач в районе. Americii Shertebuli Statebis, strategiului Sardoba, Global Thunder Ori Otasami, virtuli martusada controlis Tsurtunepsic. Tsurtunashi, Chartulia, Americii Shertebuli Statebis, Sheregebuli Zalebis, Teli, strategiului personale, misi, schemat generalida, Dakhem de Barebuli, Kvedana, Opebis, Chatulit. Tsurtunepsi, Asevemon, Atsilobas, Mireben, Mokav, Shire, Saham, Tripoebi, Birodrik, Shikit, Idi, Britaneti. Panshadebashi, Hazgas, Mitaris, Amishul, Rom, Tsurtunebit, Ardeba, Ovils, Liurat, Da, Araris, Pasuhi, Romelime, Kwernis, An, Schwa, აქტორების ქმედებებზე. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. თავარი პირდაპირ ეთერში საღამოს 6 საათზე დაბრუნდება დროებით.